მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეგობრებო, როგორ ახართ? იმედი მაქვს, რომ ხართ ყველანი კარგად, ჯანმრთელად. მე შეძლებს დაგვარად ვუმკლავდები დღევანდელ ყოფას, პანდემიას, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ძალიან ბევრი ადამიანია ჩემს სიერგლივ დაინფიცირებული, მეტნაკლებად იოლ თუ მეტნაკლებად მძიმე ფორმაში. ყველას მინდა ძალიან მალე გამოჯამრთელება ვუსურვო და რაც შეიძლება სწრაფად და მალე გადავლახოთ ეს ყველაფერი და დამთავრდეს ეს აუტანელი სამი წელიწადი. ჩვენ დავკარგეთ ძალიან ბევრი ახლობელი. მე დღეს ამ თემაზე არ მინდოდა საუბარი, მაგრამ იქნა გამომდინარე, რომ დიდხანს არ ვიყავი YouTube-ზე, მიახლოებით 10 დღე და სისტემატურად მეკითხებოდით ამბებს, ამიტომ ოდნავ რამდენიმე სიტყვით გავამახვილებ ყურადღებას და ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი ახლობელი დავკარგეთ ჩვენ ამ პანდემიის პერიოდში, ძალიან ბევრი ნათესავი, მეზობელი, უკარგესი, უთფილესი, არაჩვეულებრივი ადამიანები. ეხლა კიდე დიდი ხანი არ არის გასული პანდემიას არ უმსხვერპლია, მაგრამ ერთ-ერთ სიმსივნეს და ვერაგმა დაავადება წაგვართვა ჩვენს ოჯახს არჩეულებრივი ქალბატონი, ჩემი ოჯახის მეგობარი, მამი და ჩემის დაქალი, ფანტასტიკური ქალი, რომელიც ბოლო რამდენიმე წელიწადი უკვე საკმაოდ ცნობილი იყო თბილისში, როგორც საუკეთესო, ერთ-ერთი საუკეთესო მოსამართლე, დალი მეტრეველი. ამანაც ძალიან ცუდად იმოქმედა ჩემზე, დამთრგუნა და სიტყვები არ მყოფნის ისე ძალიან ძალიან ცუდი დღები გავიარეთ, მოკლედ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ძალიან გული დაგწყვიტა, იყო არაჩვეულებრივი, სოხუმელი, ფანტასტიკური ქალბატონი. ნახავდით კიდევაც ინტერნეტ სივრცეში, ტელევიზიითაც, რომ ყველა დადებითად ახასიათებდა დალი მეტრეველს. 17 წლის იყავი მე ეს ქალბატონი, რო გავეცანი, მაშინ ახალგაზრდა იყო, ეხა გარდაიცვალა 58 წლის ასაკში, ახლაც არ იყო რა თქმა უნდა ხანში შესული. ფანტასტიკური, ეფექტური, უსიმპატიურესი, განათლებული და კეთილი, კეთილი ყველასთვის, რო დახმარების ხელი ჰქონდა გაწვდილი, ყველას ეხმარებოდა. ეხაც მიჭის მასზე საუბარი, ნათელში ამყოფოს ღმერთმა მისი სული. აქეთ კიდევ დიდი ხანი არ არის ანანოსაც სამსახურში, ძალიან ესეთი სამწუხარო ტრაგედია მოხდა ანანოსთანაც. მუშაობდა მარტო, დილით იყო მარტო სამსახურში და მოიძია, მოიკითხა მზარეული, მზარეული რომელთანაც ერთად ერთ ფირმაში, სასტუმროში მიახლობით 8 წელი იმუშავა. როვერ იპოვა ვერსად, ავიდა სასტუმროს მესამე სართულზე, მიუკაკუნა და რადგან კარი არავინ არ გაუღო, იყო ოდნავ შეღებული კარი და შევიდა შიგნით და ეს ახალგაზრდა კაცი, ეს კაცი 58-59 წლის იყო, გარდაცვლილი იატაკზე იპოვა. არ სვამდა, არ ეწეოდა, ჯანსაღად იკვებებოდა, საუკეთესო შეფმზარეული იყო და როგორც აღმოჩნდა, ფილტვის ემბოლიით ეგრევე ადგილზე გარდაიცვალა. შეიძლება შველასაც ითხოვდა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეხა პანდემიის პერიოდში სასტუმროები ფაქტიურად დაცლილი არავინ არ არის, მესამე სართულიდან დაბლა ხმას ვერ მიაწუდნენ. მარტო ანა იყო იმ მომენტში სასტუმროში და მოკლედ ძალიან ცუდად იმოქმედა ამ ყველაფერმა ანაზე. 2 დღის მანძილზე იყო ძლიერ შოკში, მაგრამ არ დაიბნა, ეგრევე პოლიციას გამოუძახა პირველ რიგში, ჩააბარა ანგარიში, როგორც ხდება, დაკითხეს ყველაფერი როგორ არანაირად და მოკლედ დღე არ გავა, რომ საიდანღაც რაღაც ცუდი ამბავი არ შევიტყო და არ გავიკვა. ეს ყველაფერი ძალიან მოქმედებს ნერვებზე, ნერვულ ფსიქიკაზე, ხასიათზე, დეპრესიაზე და არის პერიოდი, როდესაც უბრალოდ არ შეგიძლია კამერის ჩართვა, მიუხედავად იმისა, რომ ერთი სული მაქვს და გაგესაუბროთ, დაგელაპარაკოთ, მოგიკითხოთ და ძალიან მენატრებით ხოლმე იმ პერიოდში. მოდით ახლა ცუდი გვერდზე გადავდოთ. ყველას დანაკარგი, ვისაც ყავთ ოჯახში, მინდა რომ გაკმაროთ ღმერთმა ეს ტკივილი, ეს ტრაგედია და მომდევნო წლები თქვენი მომავალი იყოს ყოველთვის სიხარულით, სავსე, სინათლით სავსე.
და გვაკმაროს ღმერთმა ასეთი ცუდი ამბების გაგება. მე ხლა აქ დამიკროდა რაღაც გავაკეთებ ახლა გადახვევას, რადგან არ მიყვარს ზოგადად კამერის წინ პესიმისტურ თემებზე, დამთრგუნველ თემებზე საუბარი, მაგრამ ეს არის ჩვენი რეალური ცხოვრება და იქიდან გამომდინარე, რომ მეკითხებოდით თუ რაშია საქმე, რატომ დაიკარგე, რატომ არ ჩანხარ, ჩავთვალე საჭიროთ, რომ გამეგებინებია თქვენთვის და ეს ორიოდე სიტყვით მომეყოლა ეს ამბავი. ბევრს არ გავაგრძელებ ახლა და გადავიდეთ ჩემს ჩვეულ ფორმატზე. დამიკროდა რამდენიმე ნივთი, ერთი ორი ძალიან კარგი აღმოჩენაც მაქვს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მე თქვენ უნდა გაგიზიაროთ. პირველ რიგში უნდა გაჩვენოთ წყლის ჩაიდანი, რომელსაც აქვს ფილტრი. ესე იგი, ეს არის ბრიტა, მაგრამ არის სხვადასხვა მარკების ჩაიდნები. პლასმასის, კარგი ხარისხის პლასმასის ჩაიდანია და შიგნი ისმევა ფილტრი. შევიძინე მიახლოებით ერთი თვეა, მოყვა სამი ფილტრი, რომელიც აი აქ შიგნი, აი ამ პლასმაში ისმევა და ფილტრავს ონკანის წყალს. ეს არის ფანტასტიკური ნივთი. აი ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ როგორც იქნა მივაგენი ასეთ რამეს, რადგან ძალიან ქლორიანი წყალია, კალკი მოყვება წყალს და მაქვს ჩაიდანი, შუშის ჩაიდანი. ყოველთვის რამდენჯერაც წყალს ვადუღებ, იქნებ ჩაისთვის თუ ყავისთვის, ისეთ ნადებს იკეთებს, ისეთ ნალექს იკეთებს დღის ბოლოს. სულ მიწევს ლიმონ მჟავით და ჯაგრისებით მისი გაწმენდა და გახეხვა. მაინც ვერ ვასუფთავებდი ისე, როგორც მინდოდა. აი დავისვენე მას შემდეგ, რაც მე ეს ბრიტა სახელით როგორი ლამაზი აქ შევიძინე, კალკს არ იკეთებს, გაწკრიალებულია ჩემი ჩაიდანი ამ წყლის საშუალებით. დაუშვა დილი ცაოზმეზე ხარშავმე კვერცხს, რადგან ეს პატარა მუსახარში ქვაბები კვერცხისთვის ყველა იკეთებს წყლისგან ისეთ ნადებს, რომ ძალიან მიჭირს შემდეგ უკვე გასუფთავება. დაწკრიალებულია ახლა ყველაფერი. უთოსთვის მეც ძალიან მიყვარს ონკანის წყალი და კიდე ახლა უფრო მშვიდად სვამ მას შემდეგ, რაც მე ეს ფილტრი მაქვს, აი ეს ჩაიდანი მაქვს. მოგეხსენება და გეტყვით, რომ ეს საერთოდ არასოდეს არაფრისთვის რეკლამა დღემდე არ გამიკეთებია და თუ რამე ეს ვუკეთებ რეკლამას, არის ისე და ისე ჩემი აღმოჩენილი და ჩემი მოწონებული. ესეც ახლობელს უნახე ოჯახში და იქიდან გამომდინარე, რომ მასაც ჩემნაირი მადუღარა ჩაიდანი ედგა გაწკრიალებული, ვკითხე თუ როგორ ინარჩუნებდა ასეთ სისუფთავეს კალკის გარეშე და შემდეგ უკვე მაჩვენა აი ეს ჩაიდანი და რა თქმა უნდა მეც შევუკვეთე. ძალიან კმაყოფილი ვარ. აქ ახლა რა თქმა უნდა არ ჩანს, აქვს პატარა დისპლეი, ეკრანი 4 ხაზით, როდესაც დაიცლება ფილტრი, ანუ გაწითლდება და დავა ბოლომდე. ეხლა არის შევსებული თითქმის 4-ვე, ანუ როდესაც დაიცლება და გაწითლდება, უკვე დროა რომ გამოვცვალოთ ჩვენ ფილტრი. ფილტრები ძალკე იყიდება, დემშიც იყიდება და მოკლედ ყველას გირჩევთ, ვისაც გაქვთ ანალოგიური პრობლემა როგორც მე და გიყვართ ონკანის წყლის დალევა, გაამახვილეთ ყურადღება აი ასეთ ჩაიდანზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ფილტრი დაყენებული გვაქვს ცენტრალურ წყალსადენზე, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, მაინც არ არის ისეთი სუფთა წყალი. მეგონა რომ სუფთა იყო, მაგრამ აი ხა დავრწმუნდი, რომ მე ვსვამდი კალკით გაჯერებულ და ქლორით გაჯერებულ წყალს. ესეც ასე. მეორე. აი რა უნდა გაჩვენოთ? ეს არის წარბის და წამწამის ბუსტერი. ანანო მომიტანა ახალ წელს, მაჩუკა. ვიყენებ მიახლოებით, ესე იგი, სადღაც დეკემბრის 25-ში მაჩუკა, იანვარი, თებერვალი, 2 თვეზე ცოტა მეტია. არის შრატი, წამწამების და წარბის შრატი. ჩემი წამწამები ესეთი ხშირი მეჯერ არ მახსოვს. საკმარისია ოდნავ ტუშით ავიპრიხო, რომ აქვს აი ესეთი ვაუ მოცულობა.
არ ვიცი, ეს ალბათ ჰორმონების დამსახურება და როდესაც დავანებებ თავს, მე მის გამოყენება შეიძლება ისევ ჩვეულ და ძველებურ ფორმას დაუბრუნდეს, მაგრამ ეს ეფექტი, რაც მე ხლა მაქვს, არის ფანტასტიკური, ენით აუღწერელი, არასდროს არ მქონია ესეთი ხშირი და ესეთი გრძელი წამწამები. ახლა ძალიან არ დამიგრძელა, მაგრამ აშკარად გამომიჯანს აღა და გაახშირა. და როგორც ხედავთ, ძალიან ოდნავ ტუშით მაქვს აპრეხილი და სასწაული ასეთი მოცულობა აქვს. სურათს ჩავაგდებ და დააკვირდით, აი ესეთი შრატია და გამოიწერა ინტერნეტის საშუალებით. მე რამდენადაც ვიცი. ეს უმზირა? კი, გვაქვს მოსახალიანო. გადავიღებ ახლა ვიდეოს და მოხალა. დამავეწყდა მზეს უმზირის მოხალვა. სისტემატურად ვყიდულობთ რუსულ მაღაზიაში და საღამოს ყოველთვის ვაცმაცნებთ, როდესაც ან ფილმს უყურებთ, ან ტელევიზორს ჩაუჭდებით, გვიყვარს მოკლედ მზეს უმზირა. კარგი, ისევ გადავედი სხვა თემაზე. აი, ყველაფერს უნდა მივედმოვედო. თუ გაქვთ გამოცდილება წამწამის და წარბის ბუსტერებზე, შრატებზე, აუცილებლად დამიკომენტარეთ, რომელს იყენებთ, რომელს მირჩევთ. მე არ ვიცი, აი ესეთი ეფექტური თუ იყო ეს რა, ესეთი რამ არ მეგონა, არც დავიჯერებდი სხვას, რომ ეთქვა. ეს არ არის მანამაინც ვირიანი, შემიძლია სურათიც დაგიდოთ და დავლინგოთ, თუ არ დამავიწყდა შემახსენი. ამოვითქვი სული, მოკლედ აღარ არის ჩემი წამწამები ისეთი მეჩხერი, როგორც ადრე იყო. ჰორმონებია, ჰორმონალურია, მაგრამ ხო არ ვსვამ ჩვენ ამ ჰორმონებს, ხოლოდ გარეგანად ვიყენებთ. ეს ფენი, ჩემი ფენი უნდა გაჩვენოთ, რომელიც ნელ-ნელა გაღმა გადის მარილზე. ეს არის ნიკჩევესის არაჩვეულებრივი ფენი, ფენს ვეძახი, ესეთი მრგვალი სავარცხალი, რომელიც გახურების შედეგად ძალიან კარგად, აი ესეთნაირად ახვევს ბუნებრივად ბოლოებს. მე არ მიყვარს და არ ვარ უთოების ყოველდღიური სისტემატიური მომხმარებელი და მძლავრი ფენების თმის გასწორების. არ მიყვარს და არც მომწონს ესეთი ცოცხებები, ჩხირებები დასწორებული თმა. ძალიან მიყვარს და ძალიან პატის ვცემდი აი ამ ჩემს ფენ სავარცხელს, რომელმაც უკვე კბილები დაკარგა, მეექვსე წელი წედია უკვე მაქვს და ვეძებ შეცვლას, შემცვლელს. ესეთი ვერ ვიპოვე, ვერსად ეტყობა, არ გამოდის. აი ასეთია ვყურეთ, მწვანე, ნიკ ჩავესია წერია. არ ვიცი თუ სადმე ვიპოვე, ან თქვენ თუ სადმე გადააწყდით, აუცილებლად მითხარით, რადგან დიდი სიამოვნები შევიძენ და ძვირიც არ არის. კიდევ ერთი პლუს პუნქტის აქ აი ამ სავარცხელს რომ უყურეთ, იხსნება და არის უთო. არის ორი ერთში, ფანტასტიკური ნივთია, მაგრამ კბილები სამწუხაროდ უკვე ჩაუცივდა, დაბერდა და კბილები დაუცვივდა. ვეცდები ახლა კიდევ, სანამ ბოლომდე არ მოკვდება და ბოლომდე კბილები არ დაცვივდება და სანამ პროტეზი არ დაჭირდება, მანამ მოვიხმარ და შემდეგ იქნებ რაღაც მსგავსი, აი ესეთი კარგი ვიყიდო და ვიშოვო და ვიყიდო, რადგან ამ სავარცხლის გარეშე მე არ ვარგი ვარ. ხო, გადავალ ახლა მოვწევ დანარჩენ პროდუქტებს და გავაგრძელებ ანონს. ახლა მინდა გაჩვენოთ რამდენიმე დასასუფთავებელი, სახეხი და სადეზინფექციო საშუალებები. მოკლედ, ეს არის რძე, დასასუფთავებელი რძე, კრემი. საქართველოში, მე მგონი, ამას ქვია სიფი. ხშირად, როდესაც ნადები, მე რკინაზე, არმატურებზე ნადები ჯდებას, იქნება ეს სამზარეულოს ონკანი თუ აბაზანაში ეს არმატურები, დამეთანხმებით, რომ ძალიან რთულია ნორმალური დასასუფთავებელი სითხით აი ამ ნადების დასუფთავება. სულ ვიყავი რაღაც ეფექტურის ძიებაში. რამდენჯერ მიკითხავს ჩემი ჯგუფელებისთვის, ჩემი გოგოებისთვის და ერთხმად ყველა 99% მეუბნებოდა და მირჩევდა, რომ შოკა. იყიდე სივი, იყიდე სიფ.
მიგზავნიდნენ სურათებს, მაგრამ აქ ვერსად ვერ პოულობდი, აი CV არსად არ არის. აი ეს კრემი. აღმოჩნდა, რომ გერმანიაში ამ CV-ს ქვია ვისი. მაგრამ ყვითელთავსახურიანი მირჩიეს, თუ ყვითელი ბოთლი არ იყო ჩემთან DM-ში და ვიყიდე მწვანე. ეს არის უნიკალური ნადების გასასუფთავებელი კრემი. აი ზუსტად ის არის, რასაც მე ვეძებდი და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რჩევისთვის, გოგოებო. უღურმესი მადლობა, დავისვენე. ყოველთვის, როდესაც დავინახავ რა უკვე ნადები ჩნდება, დავასხავ, გავაჩერებ რამდენიმე წუთი და შემდეგ პატარა ჯაგრისით, კბილი ჯაგრისით მიყვარს, მე მიუვალი ესეთი კუთხეების დასუფთავება, ფანტასტიურად აწკრიალებს და აპრიალებს. მოკლედ, თუ თქვენც ჩემსავით ეძებთ სივს და არ გაქვთ გერმანიაში ან ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ვერ მიაგენით, იცოდეთ რომ სივს ქვია ვისი. აი ჩავდებ აი აქ ფოტოს და აი ეს რომ დამეცლება, დამემთავრდება, აუცილებლად ვიყიდი ყვითელს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ეს ორი ჩემი უსაყვარლესი პროდუქტი, ნადების და კალკის საწინააღმდეგო. კიდევ რასაც სისტემატურად ყიდულობ, როდესაც შევდივარ DM-ში, ქლორს. აი ამას. აი ესეთ ბოთში მოთავსებულს არის დიდი ეკონომიური იაფი და მე არ ვიცი ეს ბოლო პერიოდი, განსაკუთრებით პანდემიის პერიოდი, მე რო ქლორს ხმარობ, თუ ქლორს, არ ვიცი, მე მგონი ქლორი? ქლორი უფრო სწორია. მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს? არაზრს ცხოვრებაში მე ესე სისტემატიურად ქლორი არ გამომიყენებია. ეხლა ავადმყოფივით ისე ვართ დაჟინებულები, ყველაფერს ქლორით ვასუფთავებთ. ქლორით და აი ესეთი სადენზინფექციო გელით და სითხეებით. ტუალეტს ვასუფთავებთ, ლოგიკურია, აპრიალებს კარგად და აბაზანაში ნიჟარებს, მაგრამ ეხლა გავაზავებ წყალში და რო დავიწყებ სახელურების, კარადი სახელურების, შემოსასვლელი სახელურები, ყველაფერს ქლორით ვასუფთავებ. არის იაფი, როგორც გითხარით, და ძალიან ეფექტური. ისე ამ პანდემიამ ერთ კარგ რამეს მიგვაჩვია, რომ ვისწავლეთ, როგორც იქნა დეზინფექცია, ვისწავლეთ სისტემატიურად ხელის დაბანა, ვისწავლეთ სისტემატიურად სახელურების ყველაფრის იმის დასუფთავება და დაწკერება, რასაც ხშირად შეხება გვიწევს ტელეფონის, მობილურის, მოკლედ ყველაფერს უკვე ავადმყოფურად ავტომატურად ვაწკრიალებთ და ვწმენთ. ადრე აქამდე დამერწმუნდით და დამეთანხმეთ, რომ ასე არ ვიქცეოდი და ალბათ იმიტომაც იყო, რომ ხშირად სეზონური გრიპი გვსტუმრობდა, ხშირად ვიყავი თავად გაციებული და ასე შემდეგ. ერთი პლუს პუნქტი, ერთადერთი პლუს პუნქტი, რაც ამ პანდემიამ მიგვაჩვია და გვასწავლა, ეს არის ხელების და ყველაფრის დასუფთავება და დეზინფექცია. რა თქმა უნდა, ექშენშიც გავიარე, მინდოდა ერთი ჩემი საყვარელი პროდუქტის ყიდვა და გამოვაყოლე. სადეზინფექციო გელები, ეს დიდი მიდგას შემოსასვლელში. უცებ შემოსვლის დროს ხელს რო დავიბანდ, შემდეგ უკვე ავტომატურად ავადმყოფურად მიუვარდებით გელს და გელის საშუალებით ვისუფთავებთ, ვიპრიალებთ ხელს. და ეს პატარა მაქვს ყოველთვის მანქანაში. საჭის, კარის და ყველაფრის სადეზინფექციოდ გასაწმენდად. მოკლედ, როდის ვიყენებით ამ დეზინფექციის გელებს ასე ხშირად? შეიძლება ერთი მეყიდა და კარგახანს ყოფრი და პატარას ყიდულობდი მე და ჩანთაში და შიგადაში ვისუფთავებდი ხელს ან საყიდლებზე რომ მივდიოდი, აი ამ საგორიალებელ კალათას მაგალითად ვასუფთავებდი ხოლმე ყოველთვის, მაგრამ აი ესე ავადმყოფურად არასდროს. ეხლა ხო ხედავთ რამდენაირი მაგდა ყველგან მიდგას. ექსში შევედი აი ამ ჩემი დასაბანი ქაფის საყიდლად. მე ადრე ვარდისფერი გაჩვენეთ და ვთქვი, რომ არის კიდევ ცისფერი ვარიანტი. ეს ცისფერი ბევრად უკეთესია. ბევრად უკეთესია იმით, რომ აქვს ზუსტად ისეთი სურნელი, მე რომ მიყვარს. გაზაფხულის ყვავილების, ნარცისების და გიაცინტების სურნელი აქვს. და ეხა გაზაფხულზე ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს, ხო?
ბრძის მჟავა შეიცავს, კიდევ ერთხელ დავაკონკრეტები და კიდევ ბევრჯერ მოისმენ ჩემგან და ნახავ თუ როგორ მიყვარს მე ეს პროდუქტი. 2 ლიტრი ჩადის, 2 ლიტრიანი დიდი ქილა და აი ამას ვასხავ, როდესაც მიმთავრდება სასაპნიც არიელდება, ვასხავ სასაპნიშიც, არაჩვეულებრივად რბილი, სურნელოვანი, რძის მჟავას შეიცავს, დეზინფექციასაც აკეთებს, არბილებს, კვებავს, ყველაფერს აკეთებს. უაზროდ, უსასრულოდ შემიძლია აი ამ პროდუქტზე ვისაუბრო. არის ჰოლანდიური, ნიდერლანდური ქაფი. ვარდისფერიდან ახლა ცისფერზე გადმობინაცვლე და რო დავაკვირდი, ცისფერი უფრო მეტი გაყიდული იყო, გაყიდვადია, ვიდრე ვარდისფერი, ალბათ აი ამ სურნელის გამო. ესე ჩენი, როგორც გითხარით, არის ნიდერლანდური მაღაზია და აქვთ 2000-ზე მეტი ფილიალი ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. და ეს ჩემი ბროწეულის დეოდორანტი გამოვაყოლე, რა თქმა უნდა. შეუცვლელი დეოდორანტია. ბოლო დიდი ხანი არ არის. ბოლო რამდენიმე თვე აღმოვაჩინე დავის დეოდორანტები და განსაკუთრებით ეს ბროწეულის არის ჩემი დიდი სიყვარული. არტოებს თეთრ ლაქებს, აუცარი სისუფთავის შეგრძნება ამის შემდეგ და მეტი რა უნდა გააკეთოს დეოდორანტმა. კარგად იცავს სხეულს ოფლისგან. ავიყიდე კიდევ უფრო სწორად, დედაჩემს უყიდე. არომატიზირებული ჩხირები. ალბათ ყველას გაქვთ და ყველა იცნობთ აი ესეთი პარფიუმის პარფიუმირებული სითხე ბოთლებში, რომელშიც ვდგამთ ჩხირებს და იფრქვევა საოცარი არომატი იქნება. ოთახი იქნება, აბაზანა ტუალეტი თუ ასე შემდეგ. მე მიყვარს აბაზანაში, სტუმრების ტუალეტში და შემოსასვლელში მათი დადგმა. ეს ახლა ვუყიდე დედაჩემს და რატო? საქართველოში რო ვიყავი, შეუძინე დედას, შევედი სავაჭრო ცენტრში და ვიყიდე რაღაც ძალიან უბრალო აი ესეთი დიფუზორი და მივეცი 18 ლარი. აი წარმოგიდგენთ რაოდენ ძვირია, ძალიან ძვირია. ექსენში ეს ვიყიდე 2 ევრო ნახევრად და ევრო და 80 მივეცი თუ არ ვცდები. 100 მილილიტრიანია ყველა, სხვადასხვა არომატით, სურნელით, ლიმონი, ფრანგული არომატით, აწერია კიდევაც რაღაც სურნელოვანია, ფრანგული სუნამო სურნელია და ეს არის ვარდის დიფუზორი. ძალიან ვიცი რომ გავხარდება. ხო, დემში კიდევ რა თქმა უნდა, რა შევიძინე, მოდის გაზაფხული და მოდის პარფიუმის პერიოდი, გაზაფხულის სუნამოების პერიოდი. საქართველოში უნდა გავგზავნო ჩემს მეგობრებს, იქიდან გამომდინარე რომ გაზაფხული მოდის და გაზაფხულს უხდება ძალიან ქლოე, არის ყვავილების არომატი, გაზაფხულს უხდება ძალიან დოლჩე გაბანას ბლუ, ნუ ანალოგებზე მაქვს საუბარი, ეს არის დონა. ერთ-ერთი ზუსტად ანალოგიური სურნელი აქვს და ეს არის ივ სენ ლორენის ლიბრე. სამივეა ყვავილოვანი, სამივეა ძალიან მსუბუქი, ნაზი არომატები, რომელიც უხდება გაზაფხულს. აი ამას უგზავნით ჩემ დას, იმიტომ რომ ძალიან უყვარს, გიჟდება დოლჩე გაბანაზე და ვიცი რომ ესეც მოეწონება, ხოლო ქლოეს და ლიბრეს უგზავნი ჩემს მეგობრებს. აქედან ჩემი ფავორიტია ქლოე. ალბათ დიდხანს გამიგრძელდა ვიდეო, რისთვისაც ბოდიშს მოგიხდით. დაგემშვიდობებით ახლა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გაფასებ, ძალიან მიყვარხართ. ჯანმრთელად იყავით, ბედნიერად იყავით. თქვენი ცუდი არ გამაგონოთ და მეც ვეცდები, რომ ჩემგან მხოლოდ პოზიტივი, კარგი განწყობა და კარგი ენერგია, დადებითი ენერგია წამოვიდეს და გადმოგცეთ. გილოცავთ ყველას ვალენტინობის დღესასწაულს. იყვარდეთ, უყვარდეთ და იყავით ბედნიერები. ვალენტინობა, კი ვისაც გვიყვარს, ყოველი დღე ჩვენთვის არის ვალენტინობის დღესასწაული. დროებით ძალიან მიყვარხართ.